Ֆիզիկური ზეწოლა ჟურნალისტებზე დედოფლისწყაროს ნაგავსაყელთან მდებარე ეკოფუდის რძის მიმღებ პუნქტთან მისულ ინფოცხრის გადამღებ ჯგუფს კომპანიის თანამშრომლებმა ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაღენეს. ტერიტორიაზე მედიის წარმომადგენლების გამოჩენისთანავე რძის მიმღები პუნქტის თანამშრომლები გამოვიდნენ და ინფოცხრის ჟურნალისტს და ოპერატორს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ვიღაც შემზე ოპერატორზე. მე გადმოვედი მანქანიდან და ვიწყე გადაღება გამეტებით მიერთღა და ასე ბოცა ქონდა ხელში ეჭირა ერთ პიროვნებას თანამშრომელს ხელში რომელთაც გამომიდგა და უკან ზურგზე მიერთღა გამეტებით მიერთღა და ასევე დამიჭირა მომხდა და დამიჭირა და უკან მუშტები თავში მუშტები დამარტყა რა ფიზიკურად გაგვისწორა.